그래서 마상이 약히턴 대조팔마 다이 봐라. 하물에 띠가 나기 출마라. 하물에 미션으로 사키오에 차 대장이 사시게 될 수단에 다이 아시오 아키하오 베키 아마 기다는 바 다이 주리. 내 차파 리브레 시엔파 치 사키 사키 사나우가 라시 세계도 시엔 수리 시험 있다라고. 우리 체내 가세 차라리 시엔 스파우시마 트레산다고 야하오. 내 시엔시대 바라피야.
ისუი არჩევანის წინაშე, ან შვილი, ან ბედი. მაგრამ ის მაინც აძლევს ცხოვრებას ამას არ იჩენს, მე რამდენიმე ადგილში ჩანსეს. დიახ, ხო, ამის შემდეგ, ეს რა ქვია, აკუპე, პოლონიუს მარხავე, იქ ძალიან პარადოქსალური სცენა არის, ყველაფერი კითხება, პოლონიუსი სად არის? პოლონიუსის ვახშამზე და არის, რომელ ვახშამზე, რომელზეც მას მიირთმევენ, ჩიები. და ჩემი შენობა არის, ასეთ ძალიან ძალიან ძლიერი დაკვირვებებია, თვითონ შექსპირის ცხოვრებაზე, რომ მეფე შეიძლება აღმოჩნდეს გლახაკის კუჩია, ჩიის საშუალებით, ხო? ის ქრისტიანია. და აქ არის ასეთი რა, რომ აი ამ ფრაზე, ასე კიდევ ეს არის სიგიჟის ტექნიკა, მასი ჰამერის. ამ ფრაზე ის ამბობს პირადი გულახდი, რომ ძალიან ძა დაკვირვებებია ცხოვრებაზე, რომ ეს არის ვუადგინო ადგილას, სამეფო ხაზზე სადაც მას ეკითხებიან სადაიო პოპულარული არ არის რაღაც რამდენი ფილოსოფიური ჯერობის. ხო, და შემდეგ მესახარავების სცენარი იქნება იქუა მაკედონიაზე რომ ჯერობს. საერთოდ ადამიანის სამამულობაში მაგრამ ეს ამისი ადგილი არის. ასე რომ სიგიჟის ტექნიკის შემადგენელი ნაწილი ეს არის. ვუადგინო ადგილას ამბობს იმას რასაც ფიქრობს ფია. ჰამე, დიახ. ხო, და ამის შემდგომ, ასე ვთქვათ, უკვე მოვლენების ფორსირებული ტექნიკის მიმდინარეობს და უკვე მიდის ჰამლეტი მიმოება როზეკას და გარკვეული ხალისით. აკე როზეკა და გილდეს ინგლისში, იმ გარდაებით, რომ მას უნდა უკვე ცხედების ადამიანი ყველაფერი გარკვეული უკვე ტექნიკური საკითხია, როგორ მოკლას კლაუდიუსი თეატრი. ხო, მეფეა, მეფე შეიცავენ, არა? მეც ასე გეტყვი. და აი აქ უკვე მას შემოხვდება ნორვეგიის მეფის მისულის პორტრეტასის ჯარი. და აქ კიდევ ერთხელ ის თავისთავად კითხავს, რომ ის არ მოხიბედის. როგორც ეს დაიწყო უკვე აქ ატარებს, უკვე გამოსწორდეთი რა. სანამ ის გამოკლება ჩატარე და ჰამლეტი, მაგრამ ეს ოფრატოვის მონოლოგები და თავისი თავის განკუთვნილი მონოლოგები ატარებდა ნახევრად გამოცნობიერებელ ხასიათს. იმიტომ რომ მან არ იცოდა გამოხდა. აი ამ პროზე ეს გაიწვა იყო მართლაც ასე ვთქვათ უსამართლო იყო თავისთავის მიმართ ამერი. აქ უკვე სამართლიანი იყო თავისთავის მიმართ. აქ უკვე ეს აშკარად უსამართლოა თავისთავის მიმართ. იმიტომ რომ მას უკვე გადაწყვეტილება მიღებული აქვს რომ მოკლას კლაუდიუსი. როგორ გააკეთოს ეს უკვე ტაქტიკის საქმეა. ისინი აქ მე მგონი მესამე უკვე ემოციური ფრაზა რომ ასე ვთქვათ აი ამ იმით კიდევ ერთი აშკარად თავისთავის და აი ჩემი თარგმანია მოი ო ამის შემდგომ შემოფიქრებო სისხლიანი ხარ ან არაფერი. აი ასე შეაჩერებს აი თავის სამსახურო გადაწყვეტილებას. ხო, არ არის კიდევ ერთი ადგილი, დედამის შემდგომ ამ შემოდის მე ძალიან განისტის უკვე თავის მდგომარე აი ასაოს. აკა ჩემ თარგმანში მოთავაზე ბიჭიერების გამგირგუნებას როგორც შეხდენის ჩემს რაკაცურ სულს ყოველნაირი მცირე შეფხვევა დიდი ფიფათის წინამორბედა წარმოუდგება. ისე სავსიად არაშაული მეამი ბიჭვით, რომ არ გამხელის მოშიშარობა თვითონ მეამხელს. აი ასე მშვენამს, თავის თავს. ხო, და აქ არის, რა ქვია, ასეთი სცენა, უკვე, ასე ვთქვათ, გიჟდება ოფელია და ისა, რა ქვია, ნუ ეს ფაქტურად, ეს ოფელია დაგიჟება სამრეთ ბრალდება, ხო? მამამ მოკლა, მისი მამა და ამას ვერ აიტანს თვითონ ოფელია. აქ არის ძალიან ძლიერი სცენა, ოფელიას დაგიჟების სცენა. მას ესწრება ლაერტის, რომელიც საფრანგეთთან ხვდება, გამისხებულია, მეფეს ეკითხება სადაც დამაჩენიო, ის ჩუმა დაასახმოვეს, და მე აქ იმდენად მოკლედ ამ სცენამ ჩემზე, რომ აი ოთხი ადგილმა ძალიან მოკლედ ხერხით, რა სიტყვებით ოფელია შემოდის ვიზია უკვე. და სრულიად ესე ვთქვათ დაუკავშირებელი ფრაზებია. მამას ნიშტინის ხარაცა სიმდერე ახსენება, ხანყვალიებზე ლაპარაკობს, უსულო კლინიკური სიგიჟეა. სრულიად დაუკავშირებელი ფრაზებია. ამის შეხედვაა ლაიკაი ამასაც უკვე. ო მეთო ჩემო, შეიძლება კი ქარჭულის ჩუა ისევე ჩაქრეს და მილიოს, როგორც სიცოცხლე დედაკაცისა. შემდეგ ოფელია გაგზელებს ისე. ვერ მომუსხავდა ასე ძლიერად, რომ შეგრჩენოდა შენი გონება და გეკანდარდა შვილის ძიება. ისე, შენი სეკუნდის ფარაიტი, ამ უაზრობას მეტი აზრი აქვს, ვიდრე თვით აზრსა. ამ უაზრობა პრაქტიკულს მეც.
და ლაგოს ლაიკი ფიქრებისა და მოგონებების ჰარმონია ეს უფრო არის საბუთია სულის აღარების ირონით ამოსახო და აი მას შევაჯამოთ ესე იგი პიესაში გამოცემულია ორი ტიპი სიგიჟე მოჩვენებითი სიგიჟე სხვა თავრეთის და მე მიგითხარი ამას აღწერს ან შემირგულად ამბობს თავის საქმეს ან აშკარად ამბობს როგორ გვადგინოთ ამბობს ადა ორას ლოგად ამბობს აი მონასტერზე რომ მიხარდეს კიდე გამდენი ადგილი ეხმიან ის დრო არ აქვს და მეორე ოფელია სიგიჟე ოღონდ უკვე ნამდვილი კლინიკური სიგიჟე მაგრამ აქ მეცოდა ერთი დამნებადა შექსპირო ნორმალური ადამიანია ნორმალური ადამიანი როგორ უნდა გამოცეს არანორმალური ადამიანის სიგიჟე კლინიკური სიგიჟე ხო და მე მითხრა მე საკითხული მაქვს რომ აი მაგალითად შიზოფრენიის დაავადებების მიერ დახატული ნახატი, აი რომელიც ცნობილია ლანდარტისტი მხატვრის ნახატი, რომელიც სპეციალურად ბაზარში შიზოფრენიის დაავადებების ამიას, თურმე სპეციალისტები ამას ასწორებენ. რომელი ნორმალური ადამიანის ნახატია, რომელიც შიზოფრენიის დაავადებების. ეს ექიმების საჭიროა საინტერესოს. ხო და ეხლა აი მე მგონი ასეთი მომენტია, რომ შეიძლება ვინმე ნახატი ქონდა, სულიერად არეული რაღაცა, შექსპირი და ეს გადმოსხმა. ან თუ ხმად და ან და პარადა აი სპეციალისტი ფსიქიატრები დააკვირდება აი ამ ოფერიას სიტყვებს შეიძლება ის მიხდეს ეს მაინც ნორმალური ადამიანი დაწერილია ჩვენ შეიძლება ვერ ვიხდეთ უბრალოდ სპეციალისტებმა სპეციალისტი შეიძლება მას მიხდეს გესმით? ხო ეხლა მე ცოტა ძალიან გამიგზავნება იმენა რომ ვახლობდები ჩინას დიახ ეხლა არის კიდევ ერთი საინტერესო მომენტი ესა ხალხი მოულოდნელად დაბრუნდება და ინგლისიდან იქნება შეუცვლის წერილებს და კიდეც და მოძებნა გვაპრიდეს მაგრამ არის ასეთი რა ეს ხალხი მოულოდნელად დაბრუნდება განსხვავებას გამოიწვევს კლავიში ნუ მას მოიერ უკვე მოკლეს ხალხია ხალხი და რა ასე ზონაზეებს გამოდები ზონაზეებს და რა შეხო როდაბრუნდება რაღია ჰამლეტი უკვე ჰორაციო შეუნდება რომ სანამ ინდესტრიის და ეკლესიის სიკრის ამბავი შემოვა ინგლისიდან მე მაგამდე უნდა შევქრა მოკლა კლავდიუსი უკვე დამსახურების ხო აქ კლავდიუსი მაინც აჯობებს რაღია ჰამლეტს როგორ ის დანიშნავს დროს ლაიფთან თან ისე შემიგურა დედაქსის კივერ ხდება მოსახული გაშეიქნება რაუმე გეუბრე ფორმალურად ჰამლეტი დამრაშავია ლაიფის წინაშე დავა მამა მოკლა ხო და მისი მოკლა არ უნდა მაგრამ ფორმალურად მოკლა ხო და და გაუგიჟა რომელიც მე იგუბება ხო ამიტომ ის რაღაცა დანაშაულის გზნობას განიცდის ლაიფის წინა და ამიტომ ანუ ლაიფს ვერეხებს ბუეზე ლაიფს დიახ შემდეგ იქ ოფელია იქნება ის ძალიან ძლიერ სცენა მე მესახმელებთან მეკლა მისი დრო არ მაქვს ხოლო ძალიან მოკლედ ვიხვიო აქ ძალიან დიდი ჩემეწყვილება უბრალო ხალხის ოკე მესახმელების მე ფინალიციაზე ამიშნე რომ ჰამლეტს მეორე ხანი მას შექსპირის მეორე ხანის შრომა გმირებში გამართულია პრინგოლი თავისი დაკვირვებები ცხოვრებაზე ენამიბულ ოპრაფლეს დაკარგულიყო და იქ ძალიან ღმაღჯერობა ჰამლეტის მაკედონელზე და ასე შემდეგ და აი და თამა მასენაში ჰამლეტს უკვე სიგიჟე აჭდება ის უბრალო ხალხთან უკვე გულახდილია და არციციან ირანის ჰამლეტი რომელიდან ინგლისში ასულია არის მესაქმე მარშუტა და უკვე მიმდინარეობს დამარხვის ისა ცერემონიალი სამეურვეო ცერემონიალი კი დაეტარება ლაიც და მოკლედ ხო ბევრი რა გავახსენო ფინანს მიმახლობი აქ არის ბრძოლის ასე ვთქვათ აი ეს შემიგბურა და ეს საკუნა მოწყობს დუეს რაკია ლაიფთან დუეს კლავდიუსი ხო ეხლა აქ ძალიან საინტერესო მომენტი ერთი ადგილია ეხლა თქვა ხო ცუდი წინაგრძნობა მაინც ცუდი წინაგრძნობა აქვს ამლეც რომ რაღაცა მსახურებას უმზადებს აი დუეს საშუალებით რაკია კლავდიუს ასე თავის ამბობს ხო რა შეიძლება ამ სამეძლოს თავი დაანებება უბრალოდ გულში და უკვე გასაუბრება მე წინა გზნობების არ მეშინია ჩიტიც კი უგანგებოდ არ მოხდება თუ ეხლა მოხდა მერე ხომ აღარ მოხდება რა თუ მე ძალიან ფილოსოფიური ჯერობა თუ მე არ იქნება ხომ ეხლა უნდა მოხდეს უკვე ვისი თქვამინა რომ მას შემდეგ რაც ჰამლეტმა ყველაფერი გაარღვია ის უკვე არის ქმედების ფიზიკური ქმედების ადამიანი და მას უკვე ლოდინი აღარ შეუძლია
ისმით აი მისი ხმამია რომ რამდენად მამაცი ადამიანია ხმეთ. როდესაც ის ყველაფერი გამთავრებული აღარ შეიძლება სიფრიზების მისი ის შეიძლება დაიწყოს, მაგრამ მიდი სამაში ვერ აღჩერდება. და თვითონ იწყოს სასწრაფოდ ამ პაიკოვის ჩადარებას. და შეიძლება გასათვალის მიმდინარე იყოს ძველი და ყველაფერი ყველაფერი ხოლოშო. აი ეს ასეთი საინტერესო მომენტი. აი უშუალოდ სიფრიზის წინ უკვე დაჭერია ჰამლეტი და ლაიეტი, ეს რო შე უკვე ნახევარი საათის უსწრებს დაგჩა, აი დასრულება ჰორაციოს. ჰორაციო, კეგი, მივდივარ, შამი რომ ხოდეს ოქსიტილი კაცრი ყოფილა, ნედი ამბობდი, მაგრამ ბავეცნა, ჰორაციო, კეგი, და მას თხო, შენი სიცოცხლე და შეასმინე ჩემზე ნამდვილი, ჩემი ამბავი ვუთხარ ყველას, ვინც კი მოისმენს. ნამდვილი ამბავი, ნამდვილი ამბავი იცის, ჰორაციო. ოჩემო კარგო ჰორაციო, რასაზიზარ სახელს დავტოვე, თუ კი ეს ამბავი არ გამშალდება. დაკრულ ბიჭას მიმოხდინე ჩემი ამბავი. ეგ ჰორაციო დააპირებს თავის მოკვლას, ამას მეტად და შეცოტა ხარ დარჩეო, ჩემი ამბავი ხალხს გაარიბიო. იქ ერთ-ერთი მოტივი იმისა, რომ კლაუდიუსი პირადად აკლავს, ეგრეში აღსაგის, ჰამლეტის აღდო ხალხს უყვარს ძალიან ჰორაციო. და ბოლო სიტყვები ჰამლეტის, აი, ცოტა დაწვილები გამიგდოთ. The rest is silence. აი ეს არის ბოლო სიტყვები ჰამლეტის. ორი მაჩემებს აქვს ასე დაწვილები. სხვადასხვა დაჩა საუკუნო სიჩუმე მხოლოდ. ძალიან ცნობილი ფრაზა, ხო? ეხლა გავყვეთ ან ნახოთ რა ხდება. ადამიანის სიკვდილის წინ ამბობს ყველაზე მთავარ. რასაც ის ფიქრობს, აი ეს ვიჩახის წინ არ გამიგდოთ. მე ხარით რომ ადამიანს აი მომეს ფუნქციონალური ცხოვრება წარმოგდება თვალს. აი თავია გავარკვიოთ, რა ენანება ხარეთ. აი სიტყვა silence შეიძლება იყოს სამრეა. ეს არის დამიწყება, ბუმილი და სიჩუმე. რომელი უნდა არჩი? დამიწყება აშკარა დავარკვიო. აი მეგონი აქ დაიწყოს ბუმილი, და აი რა თქმა ჰამლეტი ენანება ის, რომ ის უნდა დაბრუნდეს სამყაროს წინაშე. და არის რომ სამყარო მოვიდეს სიჩუმის მდგომარეობაში მის მიმართ. ეს თითქოს ერთადგილია, რასაც სიკვდილს უწოდებს. არა, მეგონი მაინც არის გასხვება. ისმით, იმიტომ რომ ეკორაციო შემდგომა რომ შენო ხალხს მომხელი რა მოხდება სინამდვილეში. უდა თვითონ ვერ მოუყვება, იმიტომ რომ უნდა დაბრუნდეს. ისმით, ამიტომ მე სადგილი ასეთამდე. სხვა რა დამრჩავე საუკუნო თუმილი მხოლოდ. არა ასე, შემდგომ თუმილი სხვა არაფერი. ისმით, და აი აქ უკვე წება ჰამლეტი და სუბო ფრაზის სიტყვი ეს პოტრებასში შემოდის და ამოც ასეთ რამეს. აი ეს არის სუბოროს სიტყვები, გასცემს ასეთ ბრძანებას. შესანიშნავი ნათარგმნია ნაჩაკის. უბრძანეთ ოთხმა ასისთანმა ჰამლეტის გვამი, მაღლა საკაცეს აასვენოს როგორც სარდალი. მას რომ ხეცი ფეთ ტაბძეს ჯომა დასცალეგოდა, ერთი არ არის განაგებდა დიდებულებით. დიახ ბატონებო, ჩემის აზრით, ჰამლეტი არის არდის ჯარისკაცი, არდის სარდალი და მას როგორც სარდალს ისე ასახლებდა. აი ესე გავთვალე. დარბაზიდან თვალის სიკითხვე მიანწერებით ამ გამოსულ შეგვიძლია. ამის მამა იყო სუბიქტი რომ მეგოდეს ქალი არ იყო და ესე იგი ისე აიზურა თავის მეუღლე რომ
ეს არ ჩანს, სამწუხაროდ არ ჩანს. ეს პიესა იწყება ეს ეკლესია, მაგრამ როგორი სიცოცხლეში არ ჩანს. თუმცა აღნიშნული მოითხოვს, რომ ძალიან მიყვარდა, რატომ და იქით არ ძალიან დეტალებში აღწერილი არის. შეიძლება კარგი შეკითხვა, შეიძლება კარგი აღიზრდა. ისე ჩანს, იმ ცოტა შეიძლება ფორმალურს მოყვა, ამიტომ საგარეო პოლიტიკაში შეიძლება იყო, იმიტომ რომ ბორელი სამეფო დაიხო. მაგრამ პირველი მასში ზარჩა სამწუხაროდ პირზეში. დიდმა დროდა ეს შეიძლება ფორმია. მოგვიურა რომ დაარმატვალოთმე რომ ჰამლეტი ეს არის შექსპირის ყველაზე ძლიერი ნაწარმოები. არა, ეს ძალიან თუმი. ყველაზე თუმი. და შექსპირი იქნება ნუ დუსტავილის სვეტი და ჰომეროს სვეტი მაგალითად ნაწარმოები. მაგრამ მე თვით ჩემთვის პირადად არის საუბარი მომენტი რომ თქვენ გზავნით რომ დაავადებულად ამიტომ ჩაიდენ სოდვა. მე გულისხმობ რომ მასთან არის დაკავშირებული ოფელია. აგიშება მისი მამის საუბრო და მოდი ის მაყურება ოფელიაზე. მე არ მაყურებ. კი კი. ო, ეს სამამის სოდვა და დაკავშირებული და თან უცნაურია ის რომ ამ სამ წოდვას მე იმათ ჩადის და მე თვითონ მიგუწევა. როგორ ვიმოთ, რატომ გადაწყვიტა შექსპირმა, რომ აი ამდენი ხანი მომოქმედო ამ დამკომს ადამიანი და მე ასეთი წოდვები ჩადებდა და ბოლოს ეს ხო დადებითი შენ ხასიათდება ყველანაირად ამბები და ხასიათი ესეთი უარყოფით ესეთ ტრაგიკული დამთავრება რაში იჩენენ. არა, ჟურის შექსპირს საკუთროდენ პიესის ბოლო ძალიან ბევრი გვამია. კარგი შეკითხვა, თქვენ ფიზიკოსის პარაგაზზე მართლაც კარგი ლექცია არის, მაგრამ რატომღაც მე ჩვენ მოდა დიაგნოზ როგორთან როგორ შევადგენ ახლოს და გამოვიწენა. მაგრამ მე რატომღაც მე ჩვენ რომ ლექცია ცოტა ზედმეტი დეტალებში არის და უფრო დაუშვებ ანალიზის არის, მაგრამ აი შინაარსის მოყოლის მომენტი ცოტა უფრო შეარგოს ანალიზს. აქედან შეიძლება აკეთებს.
Ну,
მეორე ეხლა ბატონ აი ახულია ხო ბატონ სანდროს მინდა უპასუხო ჩემი აზრია გასაკვირველი ამ შემთხვევაში რომ აი ეს დასასრული ესე იგი ნუ სხვადასხვის თვითონ შექსპირის ამ ნაწარმოებებზე ქონდა თავისი აზრი დიდ რუს მწერალს ტოლსტოის ახლა რამდენად ასაზიარებელი ეს ჩვენთვის ეს ერთია მაგრამ სწორედ აი ამას ედავებოდა ტოლსტოი შექსპირს რომ სისხლის გორიდას მის ნაწარმოებებში და ცხედრებით გავხსნო ბევრი ბამიანიო პირადად მე ვფიქრო რომ აქ ხდება ერთი რამ მართლაც რაში დაჭირდა შექსპირს ეს ყველაფერი ალბათ ერთი რამის გამო არსებობს საზოგადოებრივი აზრი და არსებობს აზრი, რომელიც უშუალოდ ესე იბადება პიროვნებიდან. და როდესაც უკვე პიროვნება უსწრებს იმ საზოგადოებრივ აზრს და უკვე მაღლადდება იმ საზოგადოებრივ სინამდვილეზე, სამწუხაროდ ამ დროს ეს საზოგადოება არ არის მზად იმისათვის, რომ მიიღოს ეს ყველაფერი და ესეთ დროს ესე იგი იმისთვის, რომ უკვე საზოგადოებრივ აზრმა წინ წაიწიოს, სამწუხაროდ აუცილებელი არის მსხვერპლის შეწირება. ესე იგი არ ხდება რაღაცა მსხვერპლის შეწირების გარეშე, სხვადასხვის აი ეგ ჩვენ გვქონდა წინ აი იმაზე აქ ცხოვრებული მერაბაბაშიძის საღამო როცა ჩატარდა, აი სწორედ ესე იგი ერთ-ერთი ნაწარმოები განვიხილეთ, როგორ ესე იგი თვითონ უშუალოდ ამ ნაწარმოების მთავარი გმირი, რომელიც უკვე ეწირება აი ამ იმასთან ესე იგი ბრძოლას, სიმახინჯესთან ბრძოლას, ესე იგი მხოლოდ ამ თვით შეწირვით ხდება იმ საზოგადოების გამოგვიძება და ალბათ ეს ხონდა მხედველობაში შექსპირს და ალბათ იმიტომაც არის აი ეს ნაწარმოებში სისხლის იმანო ბარმან ეგრე აი ხა მე გავხსენე ამ ფრაზას როდის ამბობს ჯერ ხაბანგის სცენა არ არის არა ესე იგი არის სიცხე არის თუ არა კულები ამიტომ ღია ბრძოლაზე წასვლა მე მგონი არ არის ის და ესე იგი არ არის ჯერ ჯერ არის ხაბანგის სცენა ის არ არის არა ჯერ არა მანამდე ამბობს ხო ამიტომ ხო შეიძლება წამოვიწამე ემოციური ფრაზა თან საბარელ ადამიანთან და რომელი ეს ხო, ხო, დიახ. მე მგონი. დიახ. ასე შეგეთქვა გვაქვს კიდე. ასე ეს ამ ლექსი აქვს შექსპირს და ეს ამ პატარა. ოს დაძლევა იყო. აღზევა იყო. აი, ეს ამ ლექსი შექსპირს ამ მიგულს ყოველთ ამ სულები, ყოველთან მე
მაგრამ შეფერებაში ვიტანო ესე ძანა ფიზიკოსის კოლეგებზე შეიძლება ლექცია და მე ესე ვიტყვი ეფექტური ლიტერატურის შეხედვა რომ შეგამოგეთ კონტაქტული ბიბლიოგრაფია და მოდი თემა პროგრამა მრავალ ასეთ პეპელას იჭერდა და მე უკვე რო გავუშვებდა ხელს, მართალია, რომ ტყვებოდა.
აბერფინა ნუ ვერ ხო მოკლება ასე ანუ ფსიქოფიზიკა ძალიან მალე მოკლება ის ერთი დღიანი ინტერვალიც კი შეუმცირდება ხო ამ უძრულობის გამო და ეხლა აი ეს ასე ვთქვათ აი მე როგორ შეიძლება ბოლოში ორი საყვარელი ერთდროულად მოდის წამლის გაკეთების დროა და რაღაც საშინელი პიროვნება მაგრამ ესეც კი ასეთი საშინელი პიროვნება აი ამ სპეტაკ აი ამ ასე ვთქვათ აი ფაქის სიყვარულს ძალიან ასე ვთქვათ გოგოს ფაქის სიყვარულს ძალიან ასე ვთქვათ თვითონაც ფაქიზად ეკიდება ესე იგი არ უნდა რომ ასე ვთქვათ გააფუჭოს აი ნაბაგეთ ამ ჟარგონისთვის არ უნდა რომ გააფუჭოს ეს პატარა გოგო და მოკლედ რაიმულად ექცევა აი ამ ქვიან ახალგაზრდა არსება ძალიან მომეწონა ძალთან არის სულ ვერ ნახევარია და ესე იგი ძალიან ბევრი რაღაცაა ნათქვამი ძალიან მოკლედ ხო ეხლა აქ აი თვითონ ადგილებიც მომეწონა ძალიან I'm going to go to the house. რომ კითხარო ჩემს მოკლულ ხალხზე ლოცულობდი მეთქი დამიჯერე? არა ისე სიზმარშიც მაინც გეცხადებია? კარგი ერთი სიზმარშიც არა რა სიცულებს მეკითხები გაიხადე. ნუ აქ საშინელი პიროვნებაა რა გასაგებია. მე შემოდის მეორე ხალხი. აი ესე უჩემოთ იწખებთ. ნუ გარკვეულების მონაკში ეს კაცი ჩა ჩა ესე რა რატო ამ დეტალებით შორენ აძლიერებს ამ პიროვნების პორტრეტს? ნუ მისთანა გვაქვს საქმე. ასეთი პიროვნებაც კი ხელს არ ახლებს ასეთ მიდას. ეფექტი ძლიერდება, მე მგონი ამ დეტალებით. ხო. ხო, ალბათ, ალბათ. კარგი, შემდეგ ჯერჯერობით კითხები არის. ეხლა წარმოვიდეთ აქ. შემდეგი არის იმოდარა. აქაც გაფორმებული ეს ეს. ხო? აქ გაფორმებული მე ასე დავარკვი უერბლოს სიყვარულის გარკვეული ანატომია. თქოს შეიძლება ითქვას. ესე იგი, რა შეასახვეთ იცი? თუ თავიდანვე ადამიანებს შორის გარკვეული ტკბილი და გარკვეული გაურკვევლობა ჩადებული, მაშინ ის დროის მერე აუცილებლად თავს იჩენს. ეხლა აი ახლა ამ წუთას გამახსენდა კორდელი ამბობს ლირში. საყვედურობს რა კორდელიას, რატო არაკეთო მამაშეს გასწ, თუ ის ქალიშვილები აქებდა და ყველაზე მეტს იმას პიცებს ხია. ქონებას. თუ კი სიცხე ორპირობა აქ იმალება ამას ვიჩვენებს ჩვენ მომავალი. აი როგორც ბიბლიაში არ არსებობს არაფერი დაფარული. ადრე თქვია გამსხოვდება, თუ კი ცუდი და კარგიც. ეხლა უბრალოდ როგორ იწყება მოთხრობა? ბიჭეუნება გოგონას. ხუთი წუთი და სამი წუთი მიყვარხა. ორი წუთი სიცარიელია ჩემში. მე რანაირად ცხოვრობდა? თავიდან ხო? გასაგებია და შესანიშნავი ფრაზა ეხლა დაფინიშ შეიძლება. სამ წუთ სატრფიალო გოგონა დაბნეული იყო. აი ახალი სიტყვაა, ნუ თვითონ კონტექსტმა მოიტანა, რომ სამ წუთთან ერთად წერი ახალი სიტყვაა, ნუ შორენას გამოგონება. სამ წუთ სატრფიალო. ძალიან კაი სიტყვაა. ხო. ეხლა აქ უკვე თავიდანვე ისა რა ქვია, უკვე თითქოს ეხლა დახასიათება, თითქოს იპოვა რასაც ეძებდა, მაგრამ თვითონაც არ შეეროდა ამის ბიჭს. როგორც ვერ აღხვდებოდა ამ უნდობლობით აფთხუდა თავის ვერთებოდა რა აფთხუდა თავის საფრთხეს საფრთხეს ხო ეხლა აქ ერთი პატარა ის არის ბარებებს შეიძლებაც ვეთქვი აი ორგან არის ტუფლები რა ძალიან ხო სამისია იმისი ფეხსაცმელი კი წერია და ყოფილიყო ეს ფეხსაცმელი ნუ არ გამეორებული აყურეთ შვილო გაიხადე ფეხსაცმელი გაახილა თვალები წაიძრო ტუფლები თითქოს სხვადასხვა ფეხსაცმელი ფეხსაცმელია ხო მაშინ შეიძლება ინგლისური ჟარგონი ჩაგვეწერა აი უბრალოდ ეს მეგობრული შენიშნა. ხო. შემდეგ ეხლა რა ხდება? უყურეთ, აი ხო, ეხლა კარგად გილები, აი ძალიან მომეწონა, უყურეთ, გათენდა. ისევ ისე ჩოვლებრი ვიჭდა. უნივერსიტეტში ბახში შემოვიდა ეს ბიჭი. არა, ძალიან მომეწონა, უყურეთ, გათენდა. ისევ ისე ჩოვლებრი ვიჭდა, ივანე ჯავახიშვილი თავის ქვის კამზე. ილიას ადგილზე იდგა და აკაკისთან ერთად შადრევანს ყარაულობდა. აი რატევანდი დახასიათებაა რა. ჩვენ ამეჯერ გაგვივლია ხომ ბახში. მე გუნდა წილებ დავდივარ და აი ძალიან არ დავკვირები ვარ აი ძალიან ლაბასად არის აი ეს მომეწონა ხო შემდგომ ყურეთ
ნენელა აი ეს დასაწყისში ჩადებული ასე ვთქვათ, აი ზონდობლობა და რაღაც არაგულწრფელობა ნენელა ვარდება და აქ არის მოცემული ერთი დღის, ერთი კვირის მერე, ორი კვირის მერე და მოკლედ ბოლო-ბოლოს ისეთება, რომ მერე ვიღაცა სხვა მესამე პიროვნება შემოდის, რომელიც ნუ მესამე, რომელიც ერევა ურთიერთობაში და მოკლედ ფუჭდება რა ურთიერთობა. ეხლა ეს ბიჭიც რაღაცნაირად მაინც განიცდის ამას, ჩუჩუჭყიანია, ისე თქვა, ვერიფიცირებს ილიადობა, მაინც რაღაცა დაპრობილია, დაპრობილი კაცი ძლობა, ნუ გაშტერებულია ფესატო, ხო? და თავის თავს ყურადღებას ვერ აქცევ, დედაც კი ეჩხუბება, ხო? რა შეიძლება და ნუ თავის სამყარო, მაგრამ მაინც შეტყობა ის სამი წუთი რო უყარდა, ორი წუთი სიცარიელია, აი ეს ხდება მეც გადამწყვეტი, მეტყობა ბოლოში, ხო? ხო, აი ეხლა ქარის ერთი კარგი ისა, აი ძალიან მომეწონეს, მოდი სურათებს ამოიღებ და დაჭმოჭმის ამ სურათებს. სამი სურათი აქვს, ხოდი მეორე სურათის ის ეხლა. ხო, ორი დაკერამის ამბობს, ეს ის არ არის შემეშალა. უკვე თავის თავს კითხავს უსვამს, არის თუ არა ეს ვინც აირჩია. ნესტან დარეჯანი პარიოს რომ შეხვდა, სიყვარული დამტკიცება არ მოუთხოვია. ისედაც ცხადი იყო ყველაფერი. სიყვარულ სიტყვები არ სჭირდება. ასაგებია, ხო? ეს ისეთი გზნობა, ისეთი მე მგონი, აი, ხა მე ძალიან სუბიექტურ რაღაცას ვიტყვი, მაგრამ შეიძლება დამეთანხმოთ. ეს მართლა ეს ერთადერთი ისეთი ძნობა, რომელსაც გონება აქ აფუჭებს პირიქით ამოზნობას. არ შეიძლება გონება ჩაი. აი, მოგეთო, აი დაბას ადასტურებ, ნესტა დარეჯანი ტარიოს სუბიექტ და არის არაფერს დამტკიცება. ყველა თვითონ ჩანს. შენ მიმიკაზე ამოხრაზე და სულ ყველაფერს რეგულირო ჩაგივარდება, რომ მოდის ადამიანი და ასე შემდეგ. სიტყვები აქ უცვლი აფუჭებს პირიქით. Я не хочу там я уснуть. Я мой ზერბეთ. ხო. აი დამებს. ეს ის არა შემეშა. ეს რა ხან ამას სიტყვები ჭირდებოდა, აი მე მგონი აი სიტყვები დამიტომ შეეშა. ხო. შემდეგ ისა. და ბოლოში არის ფინალი, არის ძალიან ძლიერი. დიდი ხანი არ შეხვედრიან ეს წვილი ერთმანეთს. და ბოლოში ხვდებიან უნივერსიტეტის ბაღში და გოგონას აქ ძალიან გაბატული სახე, ძალიან ლამაზი ისა, ბედნიერად გამოიყურება. და ამ ბიჭს ბოლო სხვაცული ძალიან მომწონდა სახელები რომ არის, ეს განზოგადი რაღაცა გაფუჩნებოდა, კონკრეტებოდა. ხო, ამ ბიჭს რაღაცა იმედი გაერკვეცება, რომ ეს გოგონა რაღაცა ბედნიერია, იქნებ ამ ბედნიერების მომენტში გამოვეცხადო და იქნებ კიდევ ერთხელ საბოლოოდ ვცადო. და რა აღმოჩნდება, რომ როგორ წადებულა თავდება. ეს ბედნიერი იმიტომ არა, თუმე ორი დღის უკან გათხოვდა. და ბედნიერი და ნუ მე აუდიტორიაში მიაცილებს და ესე თქვა, აი ეს ასეთი კატასტროფი თავდება ეს გასაწყისში ერთული ჩადებული ურთიერთობაზე. ხო, ეხლა მესამე დიდი დაწყებული შედარებით ეს არის სამი ნამდვილი. ხო, ეხლა გასაწყისში აქ არის უძლიერესი ასე თქვა. ეს გრაფიკია, ძალიან მოგეწონა. რაღაცა შორენას ეროვნული პოლიტიკაზე მეტყველებს. აი ეს არ ვიცოდი, საიდან გრიგოლ ლობაკიძე დინარის მესამე ნაპირიც აქვს. ეს არის შეიძლება დავნათქვი და ძალიან მაგრულია. ეხლა რომ დავაკვირდი კარგად არ მესმის. მე თუ შეიძლება კითხვა მექნება თქვენ როგორ გესმით. აი ჩაიწერეთ ისე. ასნიშნავ დინარის საერთ მესამე ნაპირს. ხო. შემდეგ მოძებს. აი ეს უკვე მეორე არსებობს ჩემი სიმართლე, შენი სიმართლე და მესამე ჭეშმარიტება. ალბათ შეიძლება რა ეს. ნუ ასე ყველა ადამიანს თავის სიმართლე აქვს, ჭეშმარიტება შეიძლება შეცვალოს. მესამე. შეიძლება შეცვალოს. ხო. ანდა აი პლატონის ისა, თუ არისტოტელეს გამო ისა. პლატონი ჩემი მეგობარია, პლატონი ეთრუკ, ნუ ისტინა დაროში. ასე. ხო, თან ჩემ თარგმეთ რამე რა ვიცი. ხო და ნუ მესამეა ძალიან რთული დეკარტის ისა, ჰეგელის ისა, რა ქვია. ურთიერთსაპირისპირო ცნებები არ ამარტო უარყოფენ, არამედ მოითხოვენ კიდეც ერთმანეთის როგორც მესამე უფრო მაღალი ცნების. ცნებები და შეგამეს ვიტყვი ეს. ეხლა პირველ რიგში აქ არის სამი თითქოს და დამოუკიდებელი ესეთა შეფთხვევა, მაგრამ მე ხო აქ ბოლოს კიდეც შეკითხვა მექნება, მაინც რა აერთიანებს ამ სამ ნოველას? ამ სამ ნოველას. ხო, ამაზე ისაუბრებ. ხო. ეხლა პირველ იმაში, რა ქვია, ნოველაში გამოცემული არის მემგონი უიღბლო სიყვარულით გადაჭრილი ადამიანი. სწორედ ესე მას რას ამბობს ეხლავე
ისა ეხლავე ეს ჩემი ბრიყული სიყვარული შეგდა და ფრაზა თავდება და რამდენიმე ფუძე თუ ლექსი სხვადასხვა ადგილას მეორდება ეს ფრაზა სულაც უხებს ამ ადამიანს და იმით ხო ესე იგი აქ არის ასე ვთქვათ აი ამ კუთხობა ბრიყული სიყვარულის გამო და ალბათ კიდე სხვა ფაქტორების გამო ცხოვრებაზე ხელჩაქრეული ადამიანის გაცდები გადმოცემული ხო აი ყურეთ მე დავიღალე ძალიან დავიღალე მე ფიქრობ რომ ამაოა ეს ყველაფერი გამოვიგონეთ ჩვენ ადამიანებმა ყველაფერი დაღლილი თვალები ეხლა ამას თუ ვკითხულობდი მე გამახსენდა დოსტოევსკის თავის იმაში რა ქვია წერილის დღიურებში დრიმიკ მისაწერეს ცნობილის არის აქვს ესეთი ფრაზა უფრო სხვა დიდი სადე ხალხს მე მახსოვს იქიდან აი ჩვენ სულ ლაპარაკობთ სიყვარული მეგობრობა სიკეთე გამტანობა ლაპარაკობთ მაგრამ ყოველთვის არის მოროტება შური და ასე შემდეგ ამის საწინააღმდეგო ასე ვთქვათ ანტიბოდები ხო და ეს ვთქვათ აი ეს ასე ვთქვათ ეს ცნებები ყოველთვის იდეალის რანგში გავყავს სულ ყოველთვის მიუღწევადია იდეალი ასე კი ხო და ამიტომ ასეც სხვა პესიმისტურ დასკვნას აკეთებს თუ ჩვენ ამ ცნებების მიღწევა არასოდეს არ შეგვიძლია ესე იგი ესენი უბრალოდ ქიმერა ყოფილა და სხვა არაფერი აი მე მგონი დოსტოევსკის გმირის აი ამ მდგომარეობაში იმყოფება დასაწყისია ჩვენი გმირი ეხლა რა ხდება ესე ვთქვათ თავის გადასარჩენად ეს მიდის მოძღვართან რა ქვია ეს გმირი და აი ძალიან საინტერესო დისკუსიაა და გარკვეული ფაიქრობა მოძღვართან და რა ქვია ამ გმირ შორის აი ნუ ეხლა როგორი ხდება არ არსებობს მეგობრობა ერთმანეთს მიჩვეული ორი თუ სამი ადამიანის სიცრუეზე აგებული ურთიერთობა ეს მხოლოდ არ არსებობს სიყვარული холоди დაახლოებით холоди იმისადმი ინარჩუნებ ძნობას უკეთ ვინც მიუწვმლად დარჩა холоди იმისადმი ინარჩუნებ ძნობას ვინც მიუწვმლად დარჩა ან დატოვე შენ თვითონ ძალიან გვაზრე ძალიან ხო არ არსებობს ერთი აი ხომ ძალიან ძლიერ გაცხადება ხელები გაცხადება მე ვიცი რომ კარგია თუ უკეთ ცეცა ძალიან ძალიან მოწესო მე ვიცი რომ კარგი იცით როგორ ის არის რომ უნდა გაჩერდე და უნდა აი როგორც ფიზიკის ციკლში ჩერდებოდი დიდი დრო მომავალი ამიტომ რომ და გააზრება უნდა რომ ახლა კარგად გაიგო რა წერია უკვე მე ვიცი რომ კარგია თუ ვიცნებ ის არსებობს აღსარებას თუ ვიტყვი მე თვითონვე დავიცლებით ჩემი უარყოფისა ეს ვი ამას მეტი კი არ აინტერესებს თავისთავად დაცლა აინტერესებს აი რა შეიძლება. ხო, თუ რელიგიას მიუყვები, ჩემთვის, უბრალოდ ჩემთვისევია უკეთესი. და ყველა და თუ ყველა გაიცავს, ნახევარს მაინც ათიცნებისას, ბევრად უკეთესი გახდება სამყარო. არა და არ არსებობს ეს ყველაფერი. ჩვენ გამოვიგოთ. ნუ საშინელი ათეისტია თუ რა ვიცი და რა. სატანური ფერულები არ ვიცი და რა. ამ გასაწყისში. ხო, ხავს ხო? იბათო. ხო. და ამ ესე აი ამ იმის მერე აი რამდენად ძლებ მდგომარეობაშია მოძღვარი მაგრამ მაინც გაიმარჯვებს და ხო და მე ხა მე ამის დრო აღარა მაქვს თქო უშე მოაქცევს ეს მოძღვარი ასე თქვა ამ გმირს აქ ხა ძალიან კარგი ადგილებია ხო კიდე მეორდება ეს ჩემი ბრიყული სიყვარული შედამი ხო შემდეგ აქ მაგის შორის აქ არის სიზმარი ხო აი თეთრი ის გახსოვთ ხო სიზმარი თეთრი ფიქრზე ხო აი რას ნიშნავს ვერ გავიგე რა უყურეთ თავი და თითქოს აი ეწერა იქ მე რაღაცას ნიშნავს ხო ჩაიწერეთ აი ერთად ჩემი სწორად გასწავლეთ ხო და ბოლოს ესე იგი რო წაბოვა მოძვიდან ისე უჭირს და ბოლოს მოკლედ ისე მერტავ სამსახ აი ესე ისე თქო და ესე უცხოა ადამიანი ბოლოს მაინც ღმერთს უბრუნდება და აქ პოვებს თავის სიმშვიდეს ძალიან კარგად თავდება ეს მოთხრობა ხო მეორე მოთხრობა ასე ქვია ხო თითოეულ იმას ასე და ამას ქვია ნება ხო ნება იმიტომ ეს არის უფლის ნება ერთი წუთი მოძებნე ყველაფერი მოძღვარეულება ყველაფერი უფლის ნება ეს არ ამგონია უფალს უძოდეს თუ სადმე არსებობს არა ეს არის ა თავის მოყურას გადაწყვეტს ეს გმირი და აი ნუ რელიგია ძალიან საშუალო თავს იმიტომ შეიძლება თავს არ ეკუთვნის თქო ეს
ეს არ იქნება მისი ნება. მოგეთხრათ, აი ეს ყველაზე მთავარი ადგილი გამოტანილია სათავე. ასევე მეორე ნაწილში არის მიტოვება. ესეც მთავარი ის არის. აქ რა შეასახა? აქ იყובה ეს ტრაგიკული პიროვნება. დასაწყისში ვერ გავიგო, ესე იგი არ უყარდა სულად თავისი დედის სურათი. ეს არის მეორე ხომ ისე. სურათი? ხო, ისა. თავისიანები არ უყარდა მოკლედ რა. უცნობი მიცვალებულები რო არ უყარდა. უცნობი მიცვალებულები, უცნობი დედამყარიც ხო? დედა არა. დედა ეს დედა მესამეა, ეს არის მეორე წელი. აყვანილი ვარ. აყვანილი ვარ, შეფეთქებში მაგრამ ხო. ხო, აქ არის ასე ვთქვა, აყვანილი ბავში ასე ვთქვა ტრაგედია. ნუ გასაგები ეს სამწუხარო ძალიან ხშირად ხდება ასეთ შემთხვევაში ცხოვრებაში და ესე იგი ბავშვი არ უნახია დედის სიტყვა რა არის არის. აი სკოლაში რომ მიდიოდა, ის ამეთ როგორ წერია, საჭმელ და დაკეტილი კარადაო, საჭმელს უკეტავდნენ. მაგრამ გამზრდელი დედა არის. ხო, გამზრდელი ხო. უკვე ძალიან საშინათ ექცევა ეს დედა, ძალიან აი ხა დეტალებში არის. აი უკვე ისა დაჩეკმილი სიამაყე. რა ეგაბუთქვა რა, სიამაყე დაუჩეკეს, აუტენეს. ხო. შემდეგ ისა ინსტიტუტით ხო, ყურეთ, აი ყურეთ რანაირ დეტალებში, რანაირ სადისტი იყო დედამისი ასე თქვა. რაფეხა გადიოდა იტალიური სელიანი, ყველა ბავშვი ამაზე ლაპარაკობდა სკოლაში. თვითონ მას კი ზუსტად იმ დროს, როცა მთელი სოფელი ტელევიზორს უშვდა, დედა ლუკინში აწვენდა. იწვა და ქვითინებდა ბალიში, თავჩარგული, ესმოდა ტელევიზორის ხმა, ესმოდა ხმაური იგული, მას კი ძილს აიძულებდნენ. რატო? ვერ გაიგო, დედა ამაყობდა ამ ამბით. მეტყობა ძალიან ისეთი ძალაუფლების მოყარული ქალი იყო და აი ყველა უყურებს შემშულს არ ვაკუმებინება. რაღაც ფსიქოლოგიური ტირანიზმი რა თქმა უნდა მეწოდია. ხო, შემდგომ ისა ისა მოკლედ ამასა ძალიან აკა თოშვიდი ჩათრადო გაჩენა. ხო, ვერ სწავლობს არეული ცხოვრება და ბოლოში ესეც მიდის ტაძარში გასარიცხათა აქ საქმე. ხო, ადარჩი მიდის და ხო, აი აქ არის ძალიან საინტერესო ერთი ადგილი. აი უბრალოდ ეს არის აი ხა კრიტიკების შეკითხვა მაგრამ ესე იგი ფაქტურად ტაძარში ვერად აღიკვეცება, ხო? საფულს ერთხელ დღეს მეგობარმა მოაკითხა. კურთხევა ეთქო მოძვის საგან, მასთან საუბარზე. ჩათვლების მერე არ უნახავს ეს მეგობარი. ხელს მოძღარი ასეულობა. ხუთი თუთი ჯერ მეტისათვის მზად არა ხარ. რას ნიშნავს ეს მოძღარის ის? არა მე მე ვიტყვი. თუ ეხლა ჯობია, აი მაშინ ჯობია ხოლმე, რას ნიშნავს? არა, ესე იგი ბოლოს ჯობია რა? ხო, ხარში ყარგა. ხო, კაცრი ხმა. ძალიან გამიზიდა, ხო? ფოტოჩი კი, აი ამას გავწერდა ლექსებში, კი, კი. მაგრამ აი დიდი მასალა იყო და არ მითხრა მე. წარმოგიდგენი ხა მე რომანი კიდე დამეჩვალა, კიდე გვალ ვერ წავიდა. ხო, ისა ისეთი თუთი არ არის ისე ადგილი, ისე და დიდი მასალა ის. ხო, აი ყველაზე ეს ბოლოს დაწყდება ასეთ რამეში. იდგა და გადახურებდა გზას, რომელსაც ვიფასე ხო. არადა ჩემი ადგილი მარტო ათა, ესე თავისთვის აღვნიშნე. უბრალოდ არადა ჩემი ადგილი მარტო ათა, თუ არა აქვს სხვაგან ვერ წავა, თუ არა აქვს მაშინ მაშ სიკვდილიღა დაბჩენია, თუ არა აქვს ხოლო სიკვდილი. არა, აქ არის ჩემი თავშესაფარი. უბრალოდ ხლა მეგობრის სიტყვები, მაგრამ ინტუიციური, ყოველთვის ვთან ჩემი თავშესაფარი. აი თუ შეხედავთ მეგობრის სიტყვები. ეკლესია არ არის თავშესაფარი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი. უბრალოდ რა შეესაბამება საქმე. აი ხა მეკითხე კიდე გამახსენდა რომ სულ ასოციაციური სერგი. ტოლსტოის ისა აწე სერგი, ალბათ გახსოვთ მამა სერგი. ი თუ გახსოვთ იქ დასაწყისში თავადაზნაურობიში ერთ-ერთი წარმომადგენელი რაღაცა მიზეზების გამო გაუნაწყდება უმაღლეს არისტოკრატიულ საზოგადოებას და მიდის ეკლესიაში.
ციგ ეკლესიაში მიდის არა იმის გამო რომ მას რწმენა აქვს და რაღაც გარკვეული შინაგანი მოთხოვნილება აქვს არამედ აი რაღაცა გაბრაზების და რაღაცა სხვისთვის იმის დამტკიცების გამო რომ მას ასეთი თავგანწირვა შეუძლია მთელი 25 წელი არის აქ გარკვეულად ავტორიტეტსაც მოიპოვებს ასე ვთქვა რაღაც წმინ გონი სასწავლებსაც კი ჩადის მაგრამ ერთ-ერთ გამოსთან გაუძლებს თითსაც კი მოიჭრის თუ გახსოვთ ხალი მოიდომებსო შევაცდინო და რომ არ დაყოლო დამთხობა თიციჭრის. ამ ტკივილმა აჯობა სამწყობლიფას. მაგრამ მიუხედავად ამისა, 25 წლის მერე გამოჩნდება ის ჩადებული ტკივილი, რომ ეკლესია არ იყო თავშესაფრები კაცი. და მიდის მათქვია სტრანიმად. ნუ მათხოვრად მიდის რა. ესე ის თავიდანვე არაგულისხმობა აი წლების მერე გამომშალდება. ესე აი აქაც თვითონ ამას რო ხდება გმირი ე ძალიან კარგია. და აი აქ ბოლოში მაგ ესეთი შეკითხვა აი არ ჩანს უყურეთ აი გრდანილის ამ მეტა როგორი ხო ისე დედამისი ახლდება ნამდვილი დედა როგორ თავშესაფარი სულს უყუდავს თამაში ეცხოვრება რჩება თუ არ რჩება ამაზეც ისაუბრა ხო და ამთავრე მესამე მოთხრობა არის ობოლი აქ არის აქაც ერთი შეკითხვა მაგ ეს ამ ეს უკვე ბავშვობაში დედაყავს ადრე გარდაცვლი და აქ არის ერთ-ერთი ასეთი ფრაზა ჩემს ნაცვლად წავიდა სიცოცხლე ორგზის ნაჩუქარი რას ნიშნავს ეს ერთხელ გააჩინა და აჩუქარა მეორე ჯერ ხიხსას მეორე ხსნა გადაიცვა აი რას ნიშნავს ეს მაგრამ აი ესეთი ცოტა ვერ გავიგე რა შეიძლება ცხადად მე ვერ გავიგე და რაღაც ხო და აქაც ეს გმირი მოკლედ მიასრულებს ეს გმირი არის აი ცენტრალური ადგილი აქვს ეგელის ადგილი აი 65 მეტრზე მოკლედ ეს გმირიც არის ძიების აი ძალიან კარგად არის ჩართული მუხრან მაჭევარი არის ლექსი შესანიშნავი კარგად არის მორგებული ლექსი თავისთავად კარგია მაგრამ შეუნა იპოვოს საჩასო შეიძლება რომ უნდა მილა ჩათა გააფრთხოს ამაზე ამა მოთხრობა დავარქვი ძიების ანატომია ხო და აქ მოკლედ არის საერთოდ მეკნება რა აერთიანებს ამ სამ ნოველას და ეს რა ქვია აი ეს მაინც ეს ეპიგრამები რას ნიშნავს ჩვენ ატომური ჩდება აი ამ სამ ნოველისთვის ატომური კარგი ცოტა მე გავჩანდა ეპიგრამა რომ გამოგაქვს ეს ნიშნავს რომ თქვენ რაღაცა წე რაღაცა ესადაგება ამ ეს სამი ეპიგრამა რატომ გამოგაქვს ხო გასა და ეს ძალიან მოკლედ ეს ეს როგორი კატეგორიებად მე არ ვიცი როგორ შეფასდეს პოეზია, რომელიც ძალიან რთულია, რაც მე არ მომწონს შეიძლება სხვას მიეწოდოს. მე უბრალოდ ორ ლექსს წავკითხო, რომელიც ძალიან მომეწონა. აი ორ ლექსს უბრალოდ ძალიან თან ძალიან მომეწონა. მე არაფერი ჯერ არ მინახავს და ყველაფერი უკვე მომწონს. თითქოს ნონსენსია, ხო? თვარები არ მინახავს როგორ შეგიძლია მომწონდეს. ასეთი რამ რო უპასუხოთ ლექტორს მიიღებ ორიანს ფიზიკაში. მაგრამ ეს არის პოეზია. აი მე ყველაფერი შეიძლება შე დედამიწა შეგიძლია გააჩერო. ბარშა რო გააჩერო ის მეცნიერი იქნება. რო ვერ აჩერებ, აი თქვა პოეტი. ხო. და შემდეგ ხო, თქვა თავი მე არაფერი ჯერ არ მინახავ და ყველაფერი უკვე მომწმინდა და ყლავ იმ კადრებს გადა მინახავ, შევდა შევდა თქვა პოეტი. ალე გარკვე. ნუ რომელი ახალწორა მე თვითონ საჯარო დაგვა. ხე გამოვიცა. ვიდეს ხო. ხო, შემდეგ რუმილი ხარხარებს რუმილი გაგიჟდა რუმილი ხარხარებს ხარხა თქვენ ეს ახლა ხარცა გიტყვით ახლა ხო რუმილი გაგიჟდა ხალხო რუმილი გიჟივით ხარხებს ხარხარებს გულში შის წრებლებით ვალხო გასი შემდეგ ახლა ახაც მე გამახსენ და მოდი ბევრი რამე გამახსენე რა თქვი ჩემი ცოტა რაც კიდო ამოვიდა ქეცნობილ და ცნობიერში აკურა კურასავას ფილმი თქვენ შეიძლება მასი პატარები ვიყავით ჩემი სტუდენტების პერიოდში იყო ასეთი ფილმი პასტოკა მიკალიოს ესე იგი ტრავაის ბორბლების ხმაურის ქვეშ იქ გამოცემულია ესე ვთქვათ ღარიბი უბანი რაღაც საშინელად ცხოვრობს ხალხი ერთი გიჟი არის რომელიც ვითომ ტრავაი მიიღავს გონიერო ტრავაი მიიღავს და დაცელი დღე დარბის და გიჟია ხო და იქ არის ერთი ასეთი წვილი ხა უღარიბეს ხალხი კაცი არის ასაკოვანი კაცი რომელიც მთელი ფილმის განმავლობაში დუმს მაგრამ მისი დუმილი ხარხი აი მლექსმა უყურეთ რატო ეს ხა ძინა თვითონ კუროსავას არის დაჩვენები არა ამ კაცთან არის ახალგაზრდა შედარებით ახალგაზრდა ქალი ამ კაცზე ახალგაზრდა ქალი რომელიც ესე იგი ნუ
ჩანს რომ გაგიჟებით უკვარ სამ ქალს. და ეთყობა რაღაცა დანაშაულია გამქალ სამ კაცის მიმართ. ეს ხმას არცებს. მთელი ფილმი ესე იგი უვლის ერთად წვანან, საჭმელს უკეთებს, ყველა ეს კაცი ხმას აღიარებს. მაგრამ ამ დუმილით უფრო აგიჟებს სამ კაცს. რო ამოიღო შეიძლება ეს ეფექტი დაიკარგოს რა. აი ზუსტად ეს გამახსენე დუმილი ხარხარებს ფაქტია. ხანდახან დუმილი უფრო ძლიერია ვიდრე რო რაღაცა თქვა. ხო. Да, ბოლოს აი ამ რაღაცას ნიშნავს ეს ფორმულა შესანიშნავი ლექსია. თქო და აი რა აი და აი ფილმურე შენ არც გასაგებია ხა ძალიან ძნელია და უგულებელზე დაწერა, მაგრამ რა ხან შენი მეგობარი იყო და იცნობდი და ასე ტრაგედიულად დაამთავრა სიცოცხლე. აი ძალიან დიდი რაღაცა ჩა საუბრეთ შენ არ ჩამოდგა ნაბიჯ წუმებში ზეცას შეახეთ ბაგეს ძმაუჭა. ესე იგი შენ არ ახარ ამ წუმკისთვის რა ქვია განკუთვნილი ადამიანი და იმიტომ წახვედი ეთქო ბაკედან. ეს აზრი დავინახე. ხო, მოკლედ ჩვენი წვრილმანი ხმა ამ აუა იმ ხმასთან შენში რომ დაიგუა. ისმით, ესე იგი ამ ადამიანს მე გაგვი იმა ქალბატონის ქოჩანდომიში ხელსაყრელიდან, აი რაღაცა თავისი სამყარო ხდება თავისი ის დაწერები მოხდა შფაგაზობილებაში იყო. იყობა ეს განზომილებაში არ ჩანდა. ესე ბოლოსიც ეს საშინელის არის. ეს ქარი ალბათ აღარ გაწყობს. აი რა ხარ ძალიან მოკლედ არის ნათქვამი ეს რა ხო? და ერთადერთი შენის და უნდა თქო აი ძმაუჭა რა მომეჭო. მაგას ეგეთ. შენ ჩემო ძმა რაღაცა შეიძლება თუ სპეციალურად არის. სპეციალურად არის. არ იტყვიდანაც ამოვარდნი რა ცოტა რაღაც არ მომეჭო. არ ვიცი რა. არ პაპა ასე მე მოდი დავთვალე ბატონისთან აი ჯამში ძალიან მომხილი ვარ რომ ჯერ მარტო რამდენი რაღაცები გამახსენდა მე გავეცანი ამ ლექსებს და უნდა აღნიშნო რომ მათ ავტორს ძალიან ბევრი ამ განასხვავებს იმ დამწყები ავტორებისაგან, რომლებიც თემატიკის მიხედვით ალაგებენ თავის ლექსებს და აი მათი პოეტური შემოქმედება ამოიწურება მხოლოდ და მხოლოდ ილუსტრირებული ура патриотული ლექსებით წელს საკუთარ სამშობლოზე, მაგრამ აქ ყველგან უფრო მნიშვნელოვანია მისი სულიერი სამყარო და ადამიანის შინაგან ბუნებაში საკუთარ თავში ჩაღრმავების სურვილი. მე ერთ მოტივზე გამამართული ყურადღება, რომელიც ალბათ კარგად წარმოაჩენს შორენა სულიერ სამყაროს და მის პოეტურ ნეს. ეხლა ერთი რამეც მინდა აღნიშნო, რომ ჯერ კიდევ შორენა არის დუღილისა და ამ დაღუნების პროცესში. ვაჟექშავი ლამობდა ნიჭიერ მწერალს, აქვს საკუთარი ენა, საკუთარი ფრაზეოლოგია. ეს საგულისხმო დაპირებაა და ყოველ წერალში ჩვენ დავედებდეთ ის ინდივიდუალურ ნიშნებს. შორენას ლექსებში მე მინდა ყურადღება გავამართლო ცეცხლის მეტაფორაზე და იმ სიტყვაზე, იმ სიტყვაზე, რომელსაც უწოდება ცეცხლი და ძალიან ხშირად იხსენიება მის ლექსებში სხვადასხვა კონტექსტში და სხვადასხვა ფასკურთი. აი მაგალითად, ცეცხლი ისთვის არის პოეტური შთაგონების წყარო, ცეცხლი არის ცოლის სამყარო, ცხოვრება. ცეცხლი, როგორც პაოლო იაშვილი ამბობდა და არიციან, რა ცეცხლში გამოხდებულია სასაქცევი ჩემი ტვინი ტვინი მერანი, როგორი ძლიერი განცდით იწერება ლექსები, რადგან როგორ იმადება ეს განცდები, რა ქვია ლექსის ნახშირო, შენს
რა ნიშნული სიცოცხლე გადაგმინულებს უპერი სიცოცხლის გადაგმინება სიცოცხლი როგორც სოდვა სიცოცხლი რომელიც შენთან და სიცოცხლთან არის ნაპარი შენ სიცოცხლი ჩემი გამლები ერთვის გაწდება მას თუ სიცოცხლის ნება ერთი ოცნება სიცოცხლეში ნება სიცოცხლი ნება ექნება მრუმე სიცოცხლის დაფერი სიცოცხლი ყოველთვის ნება და სიცოცხლის გზა სიცოცხლის ნაფერში ისევ გავევი პარვაცე ფრისფერ სიცოცხლის ნაფერში სიცოცხლი სტუნება ცხელმა სტუნებამ დაიმართა გულზე დარბევი ეს არ არის შემთხვევით მოვლენა ძალიან ხშირად გამეორება მისი აი ამ ლექსებში და ამ ნებათა ღერვის აი ამ წესრიგის ჯარჯების მიზეზი ალბათ არის ის სულიერი მდგომარეობა რომელიც ახასიათებს ავტორს აი ამ ჭიდილი ბოროტისა და კეთილის ჭიდილი სიგნალისა და სინათლის ჭიდილი ჭიდილი ცოდვისა და მადლის და აი ამ ჭიდილში როცა ჩანს გამოჩნდება უკეთურება სიკეთის წინააღმდეგ სატანად კარცალებს სულთა ბორიალში სიყალბე ზეიმობს და ცხოვრების გზა აი ეს გზა მისთვის არ არის მირაჟი ეს ცეცხლოვანი გზა არამედ ეს არის რეალობა სამწუხარო კაცრი რეალობა სინამდვილე და აქ მახსენდება ჩვენ ბიჭები ივანიშვილი ბარათაშვილი რომლებიც ივანიშნებენ რომ ადამიანმა დაივიწყა ღმერთი აი ამ ცოდვის სათავე არის უმეთობა ამ ცოდვის სათავე არის უწმინდება და ღმერთის გაწყრომაც შექცევა ადამიანებისათვის სწორედ აი ამ ცოდვამ დიდმა ცოდვამ გამოიწვია ჩვენი ავტორიც კითხულობს რატომ არ წყალობს ხატი ანდანასა რატომ არის გამწრალი ვერის ფიშობელი რატომ კარგავთ ერთმანეთს რა ხდება ჩვენს გარშემო და სწორედ აი ამ სოდვათა დათგუნებისათვის საჭიროა ისევ ღმერთისაკენ მიბრუნება ჭეშმარიტის ძიება ღმერთისაკენ მიაბრუნება და აი აქ ამბობს კიდევ რომ ეძიებს სიშმაგით ზეცისფერ მარცვალებს ამ ძიების გზაზე მთავარია სულის გაკეთილი ჩობილება ამ განსაცმენდების გავლა პასტურისა და ბოროტის ძლევა და აი ამ გზაზე რომელიც გადის ყაობიან საშინელ დასავლეთს გადის უსრულებს აფსურდულებს გადის უდაბნოს აი სწორედ აქ უნდა აღმართებს მას რომ გაიაროს ისე რომ არსაც აიგორძიკოს არსაც აიგორჩილოს და თქვას მგონი დამთავრდა ჩემი წვალება მგონი ჩაუბებს ჩემს მოაშტოს სწორედ ეს ცეცხლი რასაც მენდელი წოდებათაგან აქ ვადგილო არ იქნება გავიცენ ყველა უნარ ირაძის ლექსიდან სტრიფონები ლექსიდან სამურიდან საგურა